გასულ წლის ბოლოს საქართველოს პარლამენტმა მიიღო კანონი კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის შესახებ. ამ კანონის საფუძველზე საქართველოში იქნება ანტიკორუფციული ბიურო. კანონმდებლობით გათვალისწინებული არის, თუ რავადებში უნდა მოხდეს ბიუროს ხელმძღვანელის შერჩევა. შესაბამისად, გასული წლის 30 დეკემბრის ბრძანებით საქართველოს პრემიერმა სახელობითი შემადგენლობა დაამტკიცა კომისიის, რომლის ხდომაც დღეს პირველად გაიმართა. კომისიამ დღეს იმჯელადა მიიღო გადაწყვეტილება კომისიის თავმჯდომარესთან დაკავშირებით, ასევე დაიწყო მჯელობა კომისიის დებულებასთან დაკავშირებით, რომელიც უკვე მომდევნო სხდომაზე დამტკიცდება. ამ დებულებით ასევე განისაზღვრება კონკრეტული საკვალიფიკაციო მოთხოვნები, თუ რას უნდა აკმაყოფილებდნენ პოტენციური კანდიდატები და ასევე პროცედურები, რომლის დაცვითაც უნდა მოხდეს კანდიდატების შერჩევა. საბოლოო ჯამში საქართველოს პრემიერ-მინისტრის წარადგინებას უმცირე 2, მაქსიმუმ 5 კანდიდატის ვინაობა და აქედან ამ კანდიდატებიდან უკვე პრემიერ-მინისტრი მიიღებს გადაწყვეტილებას, თუ ვინ გახდება ბიუროს ხელმძღვანელი.